18 წლის ფრიდა კალოს საშინელ ავტოავარიაში მოხვდა, რომელშიც ხერხემლის, ფეხებისა და მენჯის ცვლების ძლიერი დაზიანება მიიღო. საწოლზე მიჭაჭულმა სწორედ ამ დროს დაიწყო ხატვა. ცხოვრების განმავლობაში 35 ოპერაცია დასჭირდა. ამის მიუხედავად 200-მდე ნამუშევარი შექმნა და იყო პირველი აფროამერიკელი ქალი, რომლის ნამუშევარიც ლუვრში გამოფინეს. მხატვარი დიეგო რივერა ადრეულ ასაკშივე შეუყვარდა. მასთან აკავშირებს ორი წარუმატებელი ქორწინება: ღალატი, ტკივილი, სკანდალები, საქმე დაჭრამდეც კი მისულა, მაგრამ ბოლოს ისევ შერიგება. ის ამბობდა: No soy feliz contigo, pero tampoco soy feliz sin ti. ფრიდას მთავარი ოცნება იყო შვილი დიეგოსგან, თუმცა ყველა მცდელობა ბუნებრივი აბორტით სრულდებოდა. ამ თემას მის შემოქმედებაში განსაკუთრებული ადგილი დაუთმო. ზოგადად, მთელი მისი შემოქმედება საკუთარი ცხოვრების რეფლექსია იყო. უმძიმესი ფიზიკური ტკივილები, არ შემდგარი ქორწინება, ავადმყოფი სხეული და არ დაბადებული ბავშვი. ბოლოს კი ამ ყველაფერს მოჭრილი ფეხიც დაემატა. სიკვდილამდე ერთი დღით ადრე ფრიდამ მის დღიურში ბოლო სიტყვები ჩაწერა. Espero con alegría la salida y espero no volver nunca.